ინტერესის გარდა იყო ცნობის მოყვარეობაც და ჩვენ ვიცით რომ ფარისევლები და სადუკევლები მიდიან მას და როგორც ქრისტეს გამოსდიდეს მას და ეტყოდეს, ანუ აინტერესებთ მისი პოზიცია, მისი დოქტრინები შეიძლება ითქვას, მისი პრინციპები და ცდილობენ რომ რაიმე ნაკლი და წუნი უპოვონ მის მოღვაწეობას. Ამიტომაც უფალიც ამბობს მოგვიანებით, რა ისა გამოხვედით ხილოთ, ანუ რის საძიებლად ხართ მოსული, რა გინდათ რომ ნახოთ. Რა ისა გამოხვედით ხილოთ ნიშნავს იმას, რომ რა სანახაობას ეძიებთ, თუ დავაკონკრეტებთ, ანუ უფალი კიდევ სხვა ადგილზე ამბობს, ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულსა ეძიებს და სასწაული არა ეცეს მას. Და თავად უფალს ეუბნებიან, სხვადასხვა ნაზარეთში და მიმდებარე რეგიონებშიც, რომ რაოდენი ქმენ სასწაულნი იერუსალემსა, ქმენ აქაცა მამულსა შენსა. Ნახეთ, ახალქართულად რო თქვათ, ეს რას ნიშნავს? ჩვენთვის ცნობილია, რომ შენ დედაქალაქში და მის მიმდებარე, ასე ვთქვათ, შემოგარენში მრავალი სასწაული აღასრულე და აი ეს შენი შობის საკუთარი თვალით უნდათ რომ ნახონ. Და თან ნახეთ რა არგუმენტი აქვთ. Ქმენ აქაცა მამულსა შენსა, ნიშნავს იმას, რომ წარმომავლობით შენ აქედან ხარ, აქ ხარ შობილი და იქ თუ ეს გააკეთე უცხო ადამიანებთან, მოდი ჩვენთანაც გააკეთე ამგვარი რა. Და ამას რატო ეუბნებიან? ეუბნებიან იმის გამო, რომ ეს იყოს რაღაც უცხო სახილველი. ჩვენ ვიცით, რომ არ არსებობს იმ დროისათვის ინტერნეტი, რომ ადამიანმა სხვა ფორმით მიაღწიოს ამ საწადელს, რაღაც სხვა გასართობი ნახოს. Ჩვენ ვიცით, რომ რომის იმპერიაშიც კი იყო ორი ძირითადი რამ, ხომ? პური და სანახაობა. Ანუ სანახაობაზე აქცენტირებულია ყოველთვის ადამიანი და ყველაფერი ახალი კარგად დავიწყებული ძველია. აი ეს სული იყო ისრაელთა წიაღში, იყო რომის იმპერიაში, იყო ძველ საბერძნეთში, ყველა ადამიანთა, სადაც კი სოციუმი მოქმედებდა და არსებობდა, იყო ეს წადილი და აი ეს სურვილი. Ამიტომ აი ეს სურვილი იყო მათ შორისაც, რა თქმა უნდა, და აი ამ, ასე ვთქვათ, სიტყვები თითქოს უფალს რაღაც ისეთი შესავალი გაუკეთეს, რომ ქმენ მამულსა, რაოდენი ქმენ იერუსალიმსა, ქმენ აქაცა მამულსა შენსა. Და უფალი პასუხობს, რომ არ იქნება სასწაული აღსრულებული, იმიტომ რომ არავინ არ არის იქ დაუშვათ შეპყრობილი, არავინ არ ითხოვს მისგან იმ სიტყვებით, რომელიც მრავალმა გააჟღერა, იესო ძეო დავითისაო მიხსენმე, არც დაუშვათ რომელიმე გარდაცვლილის დედან, მამა-ამასთან მისული, არც იაიროსია, არც ნაინელი ქვრივი. Ამიტომ აი ეს ადამიანები არიან ყველანი სინანულით მისული მასთან. Და არც წიდოვანია, რომელიც თუმარე და მძრწოლვარეა უფლის წინაშე, და მხოლოდ მისი სამოსლის ბოლოს, ანუ ფესვს ეხება. Და არ არის რა მათში სინანული, არ არის რა მათში აი ეს სულიერი მეტამორფოზის ცდელობა და მხოლოდ უნდათ სანახაობის ნახვა. უფალი იმას პასუხობს, რაც თქვით, ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულსა ეძიებს და სასწაული არ ეცეს მათ. Და აი ეს